მასწავლებლის სახლში დაწყებითი კლასების პედაგოგებისათვის ერთდღიანი სემინარი გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში პროფესორმა შალვა ამონაშვილმა მასწავლებლებს ჰუმანისტური პედაგოგიკის ძირითადი პრინციპები გააცნო. სემინარზე განიხილეს ისეთი თემები, როგორიც არის ინდივიდუალური მიდგომა მოსწავლეებთან, ტექსტის ანალიზი და სხვა. სემინარის ბოლოს იმიტირებული გაკვეთილი ჩატარდა. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება და მნიშვნელოვანი მასწავლებელთათვის. Ak არის საუბარი სხვადასხვა მეთოდებზე, აგრეთვე master class ჩაატარებს ბატონ შალვა და ფიქრობ, ეს ძალიან საადგებას ჩვენს მასწავლებელს. Მე დღეს მინდა ველაპარაკო გაკვეთილზე. გაკვეთილი როგორც არასწავლების ფორმა, არამედ როგორც ცხოვრება. სწავლების ფორმა ძალიან ზღუდავს გაკვეთილს და აუფასებს მას. აი როგორც თქვენ ცხოვრება, ცხოვრების მონაკვეთი. Როგორ ავაგოთ ეს? როგორ მივართოთ ბავშვს? Რა მეთოდებით გავაკეთოთ ესა? Ჩვენ როგორები ვიყოთ ამ გაკეთებაზე?